მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ინგა ჟღენტი, კომპანია LiveGood-ის ოფიციალური წარმომადგენელი. კომპანია გახლავთ ინოვაციური, რომელმაც ნამდვილად რევოლუცია შემოიტანა მსოფლიო ონლაინ ინდუსტრიაში და მოიტოვა ყველა ქსელური კომპანიები, კრიპტოვალიუტის კომპანიები, ინვესტიციური კომპანიები, სარეკლამო კომპანიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბიზნეს ფორუმებზე აქვს მოწინავე ადგილი. ეს ალბათ ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს და კომპანიამ შემოსვლისთანავე მოიპოვა 300 სერტიფიკატი, ეს გახლავთ სერტიფიკატი მაღალი სანდოობის, მაღალი ნდობის და ზრდადობისა და განვითარების გარანტი. გუშინ სასწაული Zoom-ი განახორციელეს თავის პარტნიორებთან, კომპანიის მესვეურებმა, კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ბენ გლისკიმ, მარკეტოლოგმა ნოდერ ხაზანმა და საოცარ ბიოპროდუქციის შემქმნელებმა, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორებმა გუტკინებმა და მათმა ასე თავისუფლად, ბუნებრივად, გულწრფელად ისაუბრეს ჩვენ თავიანთ კომპანიის პარტნიორებთან, კომპანიის წევრებთან და გაგვაცნეს ის საინტერესო, ის ძალიან შთამბეჭდავი მომავალი, რაც ელოდება ამ კომპანიას. და ალბათ მოგეხსენებათ, მე არაერთ ვიდეოში გავაჟღერე, რომ საქართველოს გუნდი, რომ ასე წარმატებულია, ეს არის ქალბატონი ნანა ლომიძის დამსახურება, რომელმაც გვაზიარა ამ სასწაულ კომპანიას და მისი სურვილი იყო მთელი ცხოვრება, რომ ენახა ისეთი კომპანია, რომელიც თავის ხალხს, თავის სამშობლოს გამოადგებოდა და ფინანსურად დაეხმარებოდა და სწორედ აი ეს კომპანია აღმოჩნდა, ეს საოცარი სანუკვარი კომპანია და მან გადაწყვიტა, რომ შემოეტანა საქართველოში და ქართველ ხალხს ამით დადგმოდა მხარში. უნდა გაგაოცოთ, რომ რა თქმა უნდა მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ, თავდაპირველად შევედი როგორც ბიზნეს პარტნიორი, მე მრავალი წელი მოღვაწეობდი ქსელურ მარკეტინგში და ყველაზე კარგად ვიცი თუ რას წარმოადგენს ქსელური მარკეტინგი, როგორი სისტემაა, რომ საფეხურები, რომელსაც გადიან თანამშრომლები ხომ, და ის დოვლათი, რასაც აწარმოებს ქსელური ჯგუფი, მიდის ზედა ეშელონებში და სწორედ ეს არის კომპანია LiveGood-ის ერთ-ერთი ნიშა, ერთ-ერთი კოზირი, რომ აქ ყველა ადამიანს შეუძლია თანხა გამოიმუშაოს და მე სწორედ აი ამიტომ შემოვედი, რომ გავიგე, რომ აქ არ მევალებოდა ყიდვა, გაყიდვა და ჩემი სპონსორიც მუშაობს ჩემ სტრუქტურის განვითარებაზე, ანუ თითოეული ადამიანი მუშაობს როგორც თავის თავზე, აგრეთვე ჩემი სპონსორის მოწვეულ ადამიანებს რობოტი განალაგებს მარცხნიდან მარჯვნივ და სტრუქტურა ივსება უფრო თავისუფლად, უფრო სწრაფად. რა თქმა უნდა, ეხა ეს ადამიანის აქტივობაზეც არის დამოკიდებული. აქ რომ შემოდიხარ, უნდა იყო უკვე თუ გინდა რომ ბიზნესი გააკეთო, უნდა იყო მობილიზებული, მიყვე იმ ყოველგვარ სწავლებას, რაც არის საჭირო, დაესწრო პრეზენტაციებს, მოისმინო ინფორმაცია და ამის საშუალება ნამდვილად არის კომპანია LiveGood-ის ონლაინ სივრცეში. ქალბატონი ნანა ქართულ ენაზე ქმნის ძალიან ბევრ ვიდეოებს, აქვს შექმნილი ქართული ჩატი, საქართველოს გუნდის ქართული ჩატი, აგრეთვე ინსტრუქციების ჩატი, აგრეთვე არის ბიზნეს სკოლა, სადაც თითოეული ადამიანი ვსწავლობ და ვითარდებით, ვისაც გვაინტერესებს ბიზნესი და გვინდა რომ ჩვენი სტრუქტურა გავიდეს როგორც საქართველოში, აგრეთვე მის ფარგლებგარეთ და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ უკვე არის დიდი გამოხმაურება, მეხმიანებიან სხვადასხვა ქვეყნიდან და მალე ჩემი სტრუქტურა იქნება არა მარტო დუბაიში, არამედ სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ვიმედოვნებ ამერიკაშიც. მე მოგიწოდებთ, ჩემო საყვარელო ადამიანებო, ჩვენ ახალგაზრდობავ. ევროპის ქვეყნებში ახალგაზრდებმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ამ ბიზნესში. ეს არის აწყობილი ბიზნესი, გამართული ბიზნესი, სადაც თქვენ არ გჭირდებათ ზედმეტი ინვესტიციების ჩადება, ხომ? $40-ად ყიდულობთ თქვენ ადგილს ამ კომპანიაში, იხდით კლუბის წევრობის საწევროს და ჩათვალეთ, იშენებთ სამომავლო ბიზნესს. ამავდროულად ხდებით 75% ფასდაკლებით იმ საოცარი უნიკალური პროდუქციის. გამომწერები ხდებით, რომელიც არის ჩვენი კომპანიის ონლაინ სივრცეში და თქვენი კაბინეტიდან იწერთ ამას ფასდაკლებით. ამავდროულად ამ ეტაპზე გვაქვს კიდევ ბუნებრივი ბიოსაშვალებებით შექმნილი კოსმეტიკა, უნიკალური კოსმეტიკა და რადგანაც ეს არის მარკეტპლეისი და ეს გახლავთ კლუბური სისტემა, აქ რა თქმა უნდა სავალდებულო $10 გადახდა და შემდეგ რაც შემოვა ეტაპობრივად სხვადასხვა ბრენდები, ეს იქნება ტანსაცმელი, ტექნიკა თუ ასე შემდეგ, ტურისტული მომსახურეობა და იურიდიული მომსახურეობა და კიდევ კომპანიის მესეურებმა აღნიშნეს, რომ გარკვეულ საკითხებს დატოვებენ ჯერ სიურპრიზად და ჩვენ თითოეული პარტნიორი ვიქნებით ამ საოცარი სერვიზის ფასდაკლებით მიმღები და აგრეთვე გვაქვს საშუალება გავიდეთ შემოსავლებზე. ნუ თუ არ აღირს $40 ერთხელ გადაიხადო, იყიდოთ ადგილი, დაიკავოთ თქვენი ადგილი, რადგან ამ ეტაპზე რომ ჩაერთოს ადამიანი, ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ გუშინაც აღნიშნა კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ბენგლისკიმ, რომ ვინც ახლა შემოუერთდა კომპანია LiveGood, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ყოველდღიურად, ყოველკვირეულად უფრო სწორად 10,000-ობით ადამიანი უერთდება მსოფლიო მასშტაბით. ამ კომპანიას, რა თქმა უნდა, ეს არის ონლაინ და არ აქვს საზღვრები და სწრაფად ჩვენს ქვეშ ძალიან ბევრი ადამიანი წევრიანდება, ხო? ეს არის გუნდური სამუშაო, ხო? ეს არის სტრუქტურული სამუშაო და აქ რომ იქნები, მაღლა უფრო სწრაფად წავა თქვენი სტრუქტურა, სხვის მოწვეულები, რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში სხვა ადამიანის მოწვეულების თქვენ სტრუქტურაში აღმოჩნდებიან და ეს არის დიდი საშუალება, რომ უფრო სწრაფად გავიდეთ ხელფასებზე და გლობალურ ხელფასებზე. საიდან ხდება ეხლა გლობალური ხელფასის გადახდა? სწორედ იმ $10-დან, საიდანაც 0.25 ცენტი ერიცხება თითოეულ ადამიანს ხელფასის სახით და რაც უფრო დიდია ჩვენი სტრუქტურა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სერიოზული თანხები, ეს არის სამუდამო შემოსავალი ჩვენი ოჯახის, ჩვენი შვილების, ჩვენი შვილიშვილების, ამიტომ მე ჩემი შვილები აქ ამ კომპანიის კლუბის წევრები გავხადი, ასე ვთქვათ, მოვიწვიე და მე ძალიან მიხარია, რომ რამოდენიმე წელიწადში მათ აწყობილი ბიზნესი ექნებათ. ამავდროულად აქვთ საშუალება გამოიწერონ ეს საოცარი პროდუქცია და ჯანმრთელობის მხრივ მიხედონ ჯანმრთელობას და ბევრ ადამიანს დაეხმარონ. ნუ მე მაგალითად ძალიან დიდი სიამოვნებით, ძალიან დიდი სიამაყით გავცემ ინფორმაციას. ამის ზურგს მაძლევს კომპანია, რომელიც კიდევ მუშაობს ახალი პროდუქციის შემოსატანად და ეს პროდუქცია არის ისეთი პროდუქცია, რომელსაც კონკურენციას ვერ უწევს ვერც ამერიკაში უკვე ვერანაირი ბიოდანამატები, იმიტომ რომ აქ არის ყველაფერი ბიო, ყველაფერი 100%-იანი და კომპანიის ვებსაიტზე დევს ყველა სერტიფიკატი, ყველა კვლევის დოკუმენტაცია, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რა საოცარ ფენომენთან გვაქვს ხომ საქმე. კიდევ ერთი სწრაფი შემოსავალი, რომელიც აქ შეიძლება მიიღოს ადამიანმა, ეს არის მოწვევის სისტემა. გუშინ მოგვიწოდეს კომპანიის მესეურებმა, რომ კვლავ გრძელდება ეს მოწვევის სისტემა. და ეს გაგრძელდება მანამ, სანამ კომპანია არ ჩათვლის, რომ სამომხმარებლო ბაზარი არის უკვე სრულყოფილი და შემდეგ ჩაიკეტება, რა თქმა უნდა. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, მიიღეთ ეს ინფორმაცია, შემობრძანდით. $50 არ არის ძალიან ისეთი გრანდიოზული თანხა, რომელსაც იხდის ერთხელ, ყიდულობთ ბიზნეს ამ ადგილში და ხდებით გამომწერი ამ საოცარი პროდუქციის, ამ საოცარი სერვიზის და ეს არის თქვენი მომავლის, თქვენი შვილების მომავლის ბიზნესი. თითოეული ადამიანის მოწვევიდან, რა თქმა უნდა, სწრაფი შემოსავალი მე ვახსენე, ეს არის თითოეული ადამიანის მოწვევიდან 50%, ანუ $25 გვერიცხება ჩვენ კაბინეტში ერთ კვირაში. წარმოიდგინეთ, ესეთი სამსახური სად არის? აკეთებთ თქვენ საქმეს, გაქვთ სხვა სამსახურის, პარალელურად ხართ ამ კომპანიაშიც. ტელეფონი, სოციალური ქსელი ყველასთან გვაქვს. და ამის გაკეთება და ადამიანებთან კონტაქტი არ არის, ვთქვათ, ესეთი რთული, რამდენ ადამიანთან, რამდენ ნაცნობთან გვინწევს ურთიერთობა, გავცეთ ინფორმაცია, ხომ? და ის დრო, რაც ვთქვათ, უნდა გავატაროთ სოციალურ ქსელში, გამოვიყენოთ კომპანიის და ჩვენი სტრუქტურის განვითარების მხრივ და სხვა ადამიანებიც გავაბედნიეროთ. მე რომ გავაბედნიერებ ადამიანებს, რომლებიც ჩემს სტრუქტურაში მოვლენ და ისინი გავლენ შემოსავალზე, გაემჯობესებენ ჯანმრთელობას. ნუ ამაზე დიდი ბედნიერება რა არის? ჩათვალე, ჩემი მისია შესრულებული იქნება, რომ მე ვაკეთო სიკეთე და ამის საშუალება მომცა კომპანია ლივგუდმა. ამიტომ გამოვდივარ ყოველთვის წერ ვიდეოებს და არ შევწყვეტ ამ ვიდეოების ჩაწერას. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პროდუქციას გაგაცნობთ შემდეგშიც და ბიზნესთან დაკავშირებით უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვდით ეტაპობრივად, სწრაფ შემოსავალზე უკვე გესაუბრეთ, თვიურ ხელფასზე უკვე გესაუბრეთ, რომელიც $10-დან ირიცხება და ეს აწევრო არის აუცილებელი, რომ არ ამოვარდეთ კლუბის სისტემიდან და იყოს ჩვენი ბიზნეს ადგილი ყოველთვის აქტიური. შემდეგი ბონუსი ეს გახლავთ Magic ბონუსი, ეს არის ჩვენი მოწვეულის ხელფასის 50% ჩვენ გვერიცხება. ანუ მოწვეული ადამიანი, რომელიც გადის სერიოზულ თანხებზე, გადის ვთქვათ $500-ზე, ხო? $250 ერიცხება მის სპონსორს. მასაც ერიცხება $500 და მის სპონსორსაც. და ვინც არის გარკვეული ქსელურ მარკეტინგში, იქ სპონსორისგან, ხო? სპონსორი ჯერ მოწვეულს არ ეხმარება და მოწვეულიდან სპონსორს ნახევარი არსად არ ერიცხება. აი ეს Magic ბონუსი არის სწორედ ის გლობალური თანხა, რომელსაც გავყავართ ძალიან დიდ შედეგებზე. ჩვენ არ ვიცით, როგორ ადამიანს მოვიწევთ სტრუქტურაში, ხომ? შეიძლება სხვა ქვეყანაში ისეთი ადამიანი ჩაერთოს ჩვენ კომპანიაში, რომ ის გავიდეს სოლიდურ თანხებზე, სამნიშნო თანხებზე და გავიდეს თუნდაც 1 მილიონზე და ჩვენ წარმოიდგინეთ ჩვენი თანხები სად წავა და ჩვენი შემოსავლები. ამიტომ ეს არის გლობალური კომპანია, ეს არის მომავალზე გათვლილი კომპანია და გუშინ მე ძალიან ბედნიერი ვიყავი და ძალიან ამაყი ვიყავი, რომ ქალბატონი ნანა ასეთი ბედნიერი ხმით გვაწოდებდა, გვითარგმნიდა იმ ინფორმაციას, რაც Zoom-ში მოგვაწოდეს კომპანიის მესეურებმა და მან თქვეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2 მილიონზე მეტი ადამიანი უკვე შემოუერთდა მსოფლიო მასშტაბით კომპანია ლივგუდს, ეს ჯერ კიდევ არის დასაწყისი და აქ წარმატებები, აქ სენსაციები, აქ მომავალი ბიზნეს გეგმები და მომავალი პროდუქცია, მომავალი სხვადასხვა კომპანიების შემოერთება ჯერ კიდევ წინ არის და ეს ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევს თითოეული საქართველოს გუნდს. აქ ყველა ერთმანეთს ვეხმარებით, ვინც შემოერთება ჩემ გუნდს, რა თქმა უნდა, მასაც იგივე დახმარებას გაუწევთ. პირადად მე რაც მეცოდინება, რა თქმა უნდა, მხარში დაუდგები, დავეხმარები, რომ მოიწვიოს ადამიანები, რაც მე არ მეცოდინება საქართველოს გუნდის წევრები დამეხმარებიან. ქალბატონი ნანა ყოველთვის ჩვენ ზურგში, ასე ვთქვათ, და ჩვენ გვერდით დგავს და ის ყველაფერს აკეთებს ინფორმაციული თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ადამიანური თვალსაზრისით, რომ საქართველოს გუნდმა მიიღოს ქართულ ენაზე ყველა ინფორმაცია. და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ჩვენო ახალგაზრდებო, რომლებმაც ძალიან კარგად იცით ინგლისური ენა. ეს არის თქვენი ბიზნესი, თქვენი მომავლის ბიზნესი. არ აქვს მნიშვნელობა სტუდენტი ხარ, დაკავებული ხარ სამსახურით, არ მუშაობ, ხო? გახდი კომპანია ლივგუდის წევრი და პარალელურ რეჟიმში გაეცანი ამ ინფორმაციას და მოიწვიეთ ადამიანები, მიიღეთ სწრაფი შემოსავალი. ეს ხომ საოცარი კომპანიაა. აი ამ ნოტაზე ვამთავრებ თქვენთან საუბარს და გელოდებით, მომწერეთ პირადში, დამიკავშირდით, შეკითხების ნუ გერიდებათ. რა თქმა უნდა, შეკითხები აუცილებელია, პასუხებიც აუცილებელია და ერთად წავიდეთ წარმატებისკენ. გავაძლიეროთ ჩვენი საქართველო, ჩვენი ქართველობა, ჩვენი ემიგრანტები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, უფრო მეტ გამოხმაურებას და უფრო მეტ ინიციატივას გამოიჩენენ, რადგან მალე დაბრუნდნენ საქართველოში წელში გამართულები და თავიანთი ბიზნესი ჰქონდეთ უკვე აწყობილი და რა თქმა უნდა ჯანმრთელები. გემშვიდობებით, დროებით.